მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ამ ვიდეოში ხილავთ Rocket League-ს კომპეტიტივს გიო ონაშვილთან ერთად. მოგესალმებით, მოგესალმებით. და დაიწყო ონაშვილმა თავისებურ გაიწები. რამდენზეა აი? 2-2. 2-2-ზე, მაიტა. მაიტა შემიწია. ახირაკნა. მე? საო. ეპიკ. არა, ძმაო. ალე ბიჭო ნიტრო არ მაქვს. მოიტა, მოიტა. აიმე. სადამ არ ხარ? დამეჯახა ბიჭო, თორე იმენა გოლი იყო. ვახშე. ვაუ, რა მოვეფარე რა. მოიტა. აი, მოიტა, მოიტა, მოიტა. მოიტა, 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 მოიტა. ოპ. ახ შენი. ჯო, ბიჭო, რა ვერ თამაშ, ნიტრო მინდა. ამას შემოვაგ, მე გა. აი ხა, აი ხა გოლს ვიტან, გოლს ვიტან. მოეჭვირი ძა, გაიტანე უკვე. აი მე ბიサイკლით მინდოდა. სა, აი მე უნდა სადადეს. აქ ნიტრო, ნიტრო უნდა გაჩდეს და ვერ მოვასტარი აღება. ფუ შენი. და გოლ. აუ კიდე ვერ ავიღე, აუც. ჯო, ესე 2-1-ზე თამაშო. ნიტრო ამახია ჩე. მოიტა, მოიტა, მოიტა. აუ, ყველას ნიტრო აქვს ჩემ გარდა. აი ეს ნიტრო ჩემი აქვს, შე ვერავინ ვერ ამახებს. აი ეგრე. მოიტა. საღოლ. წავიდა, წავ. ეე, ბიჭო, რა არის? რა საკეთი? ურტყავდი. დი არის. ოპა. საღოლ. სეივი. დაარტყი კიდე. აი ცა ვა ერთი არა არა კედელზე აღარ არის თორე მივცხებდი რა ხმა ტელეფონის რაო ჩემი ტელეფონი ნაღდა და რა რა ქენი რა რა ქენი დავასეივე ვერ ვა დაკი სეივი საღო მე მინდა შეტანა იმენ დავაბნი მაწონი ვაჭამი ბიჭო კოუ საღო სა კინის კოზე დაღუნული კოზე მე რა საცოდავით მიზდედი მაიტა მიდი შენ დაგაზე თუ არა ორივე უკანვართ აცი გო ეს ტოპ გოლი ჩასო ეს და ჩავსო იმენა უყურე არ ჩასო ბიჭო სირცხვილი უყურე უყურე ის რანუბია ჯერ და ის მეორეც რომ მეორე მხარეს გაიწია და საღოლ სემი პროექს ვეთამაშებიცა აიქ მე ხო არ შენო ვინოთქო შენო ხარ ნიტრო დატოვე შენ გაიწე გიტყდა საღოლ მე ვერ თამაშობ ხა და არც ოპა ოპა საგოლ ფუ ლოლ რა ლოლ ნიტრო შევიწლია ვაკეთე მაგრამ არა ლოლ იმიტო კი არა რომ ვერ გაიტანე იმიტო რომ იმიტო გოლ გას ხოლებჭა რა გოლი ორი შულზე მეტი გოლი ვაქ ჩემი კაი წინა როგორ რამდენ რანგარში იყო და არა არა სულ 15 წის რა არის აუ ეხაც ვიტანდი პროსტა ის რომ მიეჯახა მაგიტო ვეღარ მიდი თორე არა მოგიქაჩონ ერთი გოლი თუ გაუშვით სო აი ხა აი ხა აი ხა აი მე რა შესვანა ხე? კარებში დარჩი ხ. ოკეი. ნახე პროსტა სერიოზულად მაგ რა შესვა. უყურე. საღო. უყურე თავზე დაიგდო და ახტა. საღო. არა, ძალით კი არ დაიგდო შემთხვევით რა. კარები, აკონტროლა კარები. კარებში ვარ. ოპა, ოპა, ცუდი მომენტია კარები მე კარისთვის. აი მე რატო გამოვედი? ა. ე, ბიჭო. დი. რა ქენი ბიჭო, ვატყუე. მოვატყუე. დარტ. სად დავარტყა, სად? ჩაწოდე. აჰა. ო, მაგარი ხარ. ისტორია. აი მე ავწდი. ვაიტა. ბაქარი შენა ხარ ძმა გოლ. არა ავწდი, აცდა. ხაუცდი.
Es da pende pu. Recibe una ena. Col. Da mochs na una shima. Ratkma unda. Vay me. Amas khsniti da ina khe. Kitkhari erti koli tu gaitano tsavagift. Ai uqore er tsamuqore. Khsniti geunebi khsniti. Khsniti mtsro imetro khash. Age da tsa tamas tsro. Au chi garki. Ragenta pecho, ragenta. Ortat kanapa. Es nitrochemia. Sagol. Ta. Gaiciet. Aha, dawabnie 2 es dawejexi. Push. Midi, midi. Pu, ekha midi, gdamate. Sao. Aha, ra neroebze aramshalot, chemi kai. Nenda, pasi, shekhed. Opa, tseste goli unda qopileqo, kargas ro migertqa, prosta zevitavarda da. Imito. Ere tawamate mes. Tsaoeta nakhera, nakhera. Specio ara. Ჩვენ გრეისიც და ფრინდოს. Пасти. Тему. Ой, мені тро вераві. Диди. Ой, нахе бичора паси. Аха, шевтене. Агияре ხა паси როგორი. Сагол, сагол, ძმა, сагол. Шехе, шехе. ეს ეგ პასი კი არა გოლი იყო. სი იყო და ბიანიში. წავიდა. დაგაზე. ნიტრო ავიღოთ. Oh fuck. და ვაფეთქებთ ამას. ეი, არა ფეთქდა. არა და ტიპს როგორი დავეჯახე იცი? ვაიმე. ი ვაიმე, აი გრე. არა. აი, აი, ეხა მე შეუშალე ხელი, თორე გოლი იყო. რა იყო ბიჭო გოლი? მე კიდე გოლი იყო ბიჭო, შენ დაასევე, იმიტომ რომ რა პასი? ჩააწოდე ერთიც. არა. ფუი. რა ფუი, მე სად მიგაკ ფურთი? სად? აი, კაკეთოსთან. მე ბიჭო გურთი არ დავაგდოთ, არ დავაგდოთ. ეე, მაინც დავარდა. ჯიჯი ჯიჯი. ჯიჯი ბიპი. აი ეს მეოსება მეუყურე. აი ესე რომ ზრიალებ. და ან რანკედი რატო ვარ? იმიტომ რომ ნუბი ხარ. ფუშინ. დაბრუნდით მეგობრებო. ახალი მაპით მე მგონი ხო ახალია. რა არის ახალი? სხვა მაპია ეს. სხვა არის, მაგრამ ახალი არ არის. ნუ წინასთან შედარებით ახალი. ცოტა. და კიდევ ერთხელ უნდა მოვიგოთ მე და უნდა მონა. თქმა უნდა, ძმაო, გასულ. არა, არა, აი შენ კვაცარ უნდა რა უნას რა. კვაუნდა წორე ეს მაკატე. შეხე. გოლ. ბრახტა. ჭუმით კი. ეგრევე ჭილს და წოდა გაფრინდა. დაუგაზე. აი გეხო. კი. რატო ჭიხვინებ? ეს კუხლ კუსხლა იყო. აი მე. უი შე კუხარა რა. მე რატო? რატო ჩემ ვიდეოში რა თქო. ნახე რა გინდა მოვატყვე ორი კაცი. ოპა, ნიტრო არ მაქ. მიდი ბიჭო. ვაი მე ნიტრო არ. გი. ხო რაღაც სიტყვი. კონ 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 კონ. მიამატე, მიამატე. აღარ მე. ლოლ. რა ლოლ. ლოლ კი არა, ფაკ. ნახე, მოატყუა, ვერ მოატყუე. ვაი მე რა შვები ბიჭო. ვაბნე. აბნე ვარ აკვა. ჩვენ და გობნის. გოლ. ეხა უჭერი. ეხა აიჭრა ონაში. ვсё. ესენი 1-15-ით რაღაცას მინიმუმ წააგებენ. აი ბიტონი. რა თვალი ბიჭო. ცოტ რაღაცა და მეტო. ნახე აი ესე უნდა რა ბურთის მოხსნა. აცილა. გა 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 გა. თუ გა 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 კაი. ვაიმე. ეს air dribbling-ი ძმაო. Dribbling-ი არ ვიცი მე. ვერაფერი ვერ ქენი. შეხორას ამობ რა. გოლი გაგვიტანეს. ვინაც დის ვინ? ნიკა papa ყველგანანი. აპა რა ვაზი. დიდი ბიჭო, დიდი აი. საათ მივიდე, ნახე რე შვება ისა.
ნახე რა დავეჯახე, კიდე დავეჯახე. კო არაშენ. დიკ. აი. რეებშები ბიჭო, ან დაარტყიანუ დაფრინავ. შერეებში. ნახე, კარებში დარჩი რა, მაინც რა ფსაკეთი. რა გინდა დაფრინავ. 94 ფულით მოძრაო ბიჭო. ოუ, იმას შეხედი აბა იმის იმას. იმის 80 აქ. რა ცენზურას დავარო. აა ბეჭო ა მოგჭრი ვიდეო იმის ისიც ხო იმის დედამიწა ის ხო არ ანძა ბიჭო ისე მე რომ დავთორი ხოლმე არ გამოუძელო ვიდი თქვი რა იყო ვერავინ ვერ შეგვეწინა მაგისი ეგრე არა კაი მაიცა პატარა ისა. კაი. ეგ და. თქვი რამე. რა თქვა? ეგ ხო არა. და. რა. ვს. ამისტე. და. მიცა. მიდი დაარტყი. ლოლ. ლოლ კი არა ბიჭო. ფა. დავაი დაარტყი. აი სათხარ ეხა აი ბიჭო სად ვარ და რა აი დრიბლინგიო და რაღაცებს ვაკეთებ მან. ასე არა. ადი გაგვიტანის. რა გაგვიტან? აი ჩემი რა, ჩატანილი იყო ეგ ბურთი. ბიჭო რა გინდა რატომ მეჭუბე ძმაო. რა გინდა ერთო? აჰა, რა ჩავიტანე ესე ამას მიკარი რო არ დაარტყას. ვაუ, ვერ მიკარი. დე ბიჭო, თქვენ გაიწიეთ რა თუ შეიძლება. იდი, კარი. რა ქნა? ბიჭო, უკანა სალტოთი გავარტყი რა. და მეთქი ხო? ახლა მიხვდი ხო, მიხვდი. გაიწიე, გამატანინი. ო, ეჭველი ძმა, ეს ჩემია, ძმა, ჩემი, უსაკუთარი. ნახე რა, მარტო მე ვთამაშობ და ჩემია, მე გავიდა. ო, ეჭველი. ეგზედვეტი. საკუთარი ბურთი. ესე მარტო მე ინტროს ავიღებ და იმათ ავაფეთქებ. საფეთქებში. მიდი შემოხსენი ბურთები. მე ავაფეთქებ. კაია ცხოვრება. ხე რა, ნუ ბჩიკი ხარ. აი ესე უნდა მოატყუო ბიჭო რა. ეს მეორე აერიალი. თელს სიცოცხლეში. აერიალი არ იყო. ვაში საუბარო. გოგოლ. ჩემთან და არ ტყოსავთ. შენთან ხوارანძა. საღოლწო. კიდე დაიბადე ხო? ეგრე არა, აღარ დაიბადო. ეხა ხულებოდა. რა შემოდა? შენ ეხა ხულებოდი და მე რა არა. რა ქნა მან ე დაარტყა და ვერ დაარტყა თითქოს. ნუ რა მე ცაგას ვიცა. ის გიდე და მიცა. მიდი ბიჭო. გოლ. მოხსნა მის დედამიცა. კერე რა ცოტა кайხსე. საღოლც მა ინა გამიში მოწოს. ოუ ჩემი. ეს ნა დავამატო Skype-ში ვინ არის დრომო თუ რაღაცა. ვაი მე ბიჭო რა Skype-ი გაგვიტანის. ჩემიკა. ვა, საღოლოდ ჰაერში მოატყუოთ. გაუშვა მაწონზე. შე ვისაცურებ, შე თავს ვატყუ. მე ჩემ თასაც ვერ ვატყუებ. ნახე, აი ეს. აჰა, მომატყუა. ვახ, ჩემი მეც მოვტყუდი. გო, საღოლ, მაგარი ხარ. შენ ხარ მაგარი. ახე, ასაკეთებს. თუ кайეში. სეირ. აი ბალახია ძმა. ასწორებს კი. ცურავს. პროსტა გახდილი პაგრიშკებით რომ დავდიოდე უფრო კაი იქნებოდა. აა მიცარო თქვი ბიჭო რატოა. თიმა რა ქნაე? აი ალბათ შეტანა მიცა. დავაი გოლ. გოლ რა შანსი ქონდა. გო გო გო. გოლ გოლ. საღოლ ბოლო წამზე. აა ნათი.
შეხედები ჯო, შეხედი, შეხედი. სახო. იმენა ჭამენო დარი იყო რა. ჭამენო დარი. კარებს უთხარი რა. ჭამე კარო. კაიძები ჯო გავიტანო, ჩაწოდე. და არ დააგდო. დავარდა. Sick as fuck. Ashenni. Ara igo. Fui. Fui. Ai be kagvitanis. Minda atsdis. Au kina game gavitan. Come on. Maitane. Ei, me avatsile. Saulzo. Kagvitanis. Uranubi iqo. Ara iqo nitro, ega nitro ara iqo. Chaatode? Midi. Saad midi gadaagdo qarisikit. Ule moviqot, bicho, es ra khelia mokhatchi. Modi mere. Maita, maita. Davarda. Go! Saxol. Jo ra khelia mokhatchi. Ai nadiri khar ra. მოკაჩი და მოკაჩი. ნახე. ფუ, მეთქი და აბა მას უყოვი. ჭამე ფურთო. ნუ მოდით მეგობრებო, დღეს მე ამით დაგიმშვიდობებით. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გააზიარეთ და როგორ თამაშობ მაგით დისლაიქები დაწერეთ ბევრი. მიცე კვაში ესეთი ბიჭი. ხო, როგორ თამაშობ ხა დისლაიქები არ დაარტყათ რა. ნაშვილს ერთი გული დაუწერეთ, სიცხვილი. ონაშულის ხათრით ლაიქ. ორი გული, ой, са, ორი ხელი მოგაგებინდა, პორლო. საღოლ, საღოლ. Спасибо. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად. ბაჰმა. ოჰე.